ხელმწიფო აპირებს იმას, რომ შეასრულოს ის ვალდებულება, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქვეყნის ტრანზიტული პოტენციალის განვითარებისთვის. ანუ ხმაწყლოვანი პორტი უნდა აშენდეს. ინფრასტრუქტურის სამინისტრო ელოდება კონსორციუმისგან პასუხს, ამაზე კონკურსიც ტარდებოდა, რომ იქნა შერჩეული შესაბამისი კომპანია, რომელსაც ექნება ვალდებულება პორტის იმ ვადებში აშენების, რომელიც აუცილებელია. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი მომენტია, რომ მოხდეს ფინანსური საკითხების დასრულება, რომ თითოეულ ჩვენთაგანს და პირველ რიგში კონსორციუმს ჰქონდეს იმის განცდა, რომ ფინანსური რესურსი მობილიზებულია იმისთვის, რომ დაიწყოს პროექტის მშენებლობა და დასრულდეს ის ვადებში. ამ პროექტის ასეთ სტატუსში ყოფნა ვერ გაგრძელდება სამუდამოდ. ხომ ეს აზარალებს ქვეყანას, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება ღრმაწყლოვანი პორტი, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა გამოცხადებული ანაკლიის კონსორციუმის მიმართ და მე პირადად მაქვს იმედი, რომ კონსორციუმი შეძლებს ყველა იმ პირობის დაკმაყოფილებას, რომელიც მათ აი